Koalicija kartul jocne bis gushin del maakciam gorshi ekstese bis garishe chayera rogorz damkvirueble beatskhadeben miukhedavat utqebata shorisi komisiis dapirobisa aktsiis territoriaze mkholot erti policiis mankana idga. Акция принципში ნორმალურად ჩატარდა, რასაც ჩვენ ვამონიტორინგებდით, აბსოლუტურად ექსცესების გარშემო მიმდინარეობდა. იყო ერთი პატარა ინციდენტი, როდესაც ITVI ჟურნალისტები ცდილობდნენ ნასვამი ადამიანების ჩაწერას და ამას მოყვა უკმაყოფილება ხალხისგან, თუმცა ძალიან მალევე განმუხტა, დანარჩენი იყო მშვიდობიანი ყველაფერი და იმედი მაქვს, რომ სახლში მშვიდობიანად დაბრუნდებიან.